მთავრობა მიხელ სააკაშვილს მოუწოდებს ისარგებლოს სამედიცინო შეთავაზებით დათქმების გარეშე, მას შემდეგ რაც მსჯავრდებულმა ექს-პრეზიდენტმა გარკვეული პირობები დაასახელა, რა შემთხვევაშიც კლინიკა ვივამედში გამოკვლევებზე გადავა. იუსტიციის სამინისტრომ პატიმარს განცხადებით უპასუხა, უწყების მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ნათქვამია, რომ სააკაშვილთან ნახველების დაშვება უზრუნველყოფილი იქნება კანონმდებლობის და სამედიცინო პერსონალის რეკომენდაციების შესაბამისად. Მსჯავრდებული მიხელ სააკაშვილი დანიშნულ მკურნალობას საკუთარი გადაწყვეტილებით სრულყოფილად არ იტარებს. მისი ქცევიდან გამომდინარე ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების შესაძლო რისკების მინიმიზაციის მიზნით მას სპეციალურმა პეინტენციურმა სამსახურმა შესთავაზა მრავალპროფილურ სამოქალაქო სექტორის კლინიკაში გადაყვანა რელევანტური სამედიცინო ღონისძიებების ჩასატარებლად. სამედიცინო ღონისძიებების განხორციელებას ესაჭიროება პირის ინფორმირებული თანხმობა, რომლის ნაცვლადაც საზოგადოება მიხილა ულტიმატ მატომის ტოლფასი, პირობა დადებული თანხმობა, ექიმების მიმართ უსაფუძლო უნდობლობის გამოხატვა და შეუთანხმებლად მათ საქმიანობაში ჩარევის მცდელობა აჭიანურებს და ხელს უშლის ჯანმრთელობისათვის საჭირო სამედიცინო ღონისძიებების განხორციელებას. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ მსჯავრდებულ მიხელ სააკაშვილს, მისივე ინტერესებიდან გამომდინარე, ისარგებლოს მისი ჯანმრთელობის დაცვისკენ მიმართული შეთავაზებული სამედიცინო მომსახურებით დათქმების გარეშე. პეინტენციური სამსახურის თანამშრომლები ჯანმრთელობაზე ზრუნვის პარალელურად 24 საათის განმავლობაში ატარებენ მრავალ ღონისძიებას პატიმრის უსაფრთხოების უზრუნველ საყოფად. ნებისმიერი გადაწყვეტილება მიიღება ამ ორი სიკეთის გონივრული ბალანსის საფუძველზე. ნახველების დაშვება უზრუნველყოფილი იქნება კანონმდებლობისა და სამედიცინო პერსონალის რეკომენდაციების შესაბამისად. მოუწოდებთ პოლიტიკურად ანგაჟირებულ პირებს თავი შეიკავონ ნებისმიერი სახის პროვოკაციული ქმედებისგან, რომელიც ხელს უშლის მიხელ სააკაშვილს მისთვის გონივრული გადაწყვეტილების მიღებაში. Justiției სამინისტროს შეთავაზების შემდეგ სააკაშვილმა გუშინ თქვა, რომ კლინიკა ვივამედში გადაყვანას იმ შემთხვევაში დათანხმდება, თუ ოჯახის წევრებს პირად ექიმს და ცენტრი ემპათიის წარმომადგენლებს მასთან შესვლის უფლება ექნებათ, ასევე თუ მასთან შესვლას სამუშაო საათებში შეძლებენ ადვოკატები და პარლამენტის წევრები. სააკაშვილისთვის მნიშვნელოვანია მკურნალობის სტრატეგიის დადგენაში ჩართულები იყვნენ ემპათიისა და სახალხო დამცველის კონსილიუმის წევრები. იუსტიციის სამინისტროს და პენიტენციურ სამსახურს სააკაშვილის განცხადება ადვოკატებმა უკვე ჩააბარეს. ამ თანხმობაში გაჟღერებული იყო მიხეილ სააკაშვილის უფლებები და ხაზე მინდა გაუსვენ გარემოებას, რომ ჩვენ რაღაცა განსაკუთრებულს კი არ ვითხოვთ, ამ პრივილეგიებს კი არ ვითხოვთ. მიხეილ სააკაშვილის ის ფუნდამენტური უფლებები, რაც პატიმრობაში მყოფ ნებისმიერ პირს გააჩნია, მის შემთხვევაში უნდა იქნეს დაცული, იგულისხმება ადვოკატებთან კომუნიკაციის შესაძლებლობა, პარლამენტის წევრებთან კომუნიკაციის შესაძლებლობა და ასევე მისი არჩევანით ალტერნატიული სამედიცინო მოსაზრების მოსმენის უფლება. სამოქალაქო კლინიკაში მიხელ სააკაშვილის გადაყვანას ნაციონალური მოძრაობა დადებითად აფასებს, თუმცა ძალაში რჩება პარტიის მთავარი მოთხოვნა, ექს-პრეზიდენტის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანა. სააკაშვილის თანაგუნდელებმა მზადყოფნა გამოთქვეს, ამისთვის მესამე პრეზიდენტს თავდებშიც ჩაუდგნენ. პარტიული არა, პოლიტიკური განაცხადი, რომ მესამე პრეზიდენტი არ მოკდეს ციხეში. მე წუხვარ იმ ადამიანების გამო, ვინც ამას პირობითად არ უერთდება და ამბობს, რომ არ შეუერთდება და ხელს არ მოაწერს, თუმცა ეს მათი ნება და უფლებაა. შესაბამისად, ჩვენ ვიცით ჩვენი საქმე, ჩვენი პარტია, ჩვენი ფრაქციის წევრები უკლებლივ ყველა აწერს ცხადია ამას ხელს. ჩვენ მიგვაჩნია, რომ პრეზიდენტ სააკაშვილი ცალსახად უნდა იყოს გადაყვანილი მესამე ქვეყანაში, და ესეთი ქვეყანა შესაძლოა იყოს პოლონეთი, რომელიც ზადარი მიიღოს პრეზიდენტ სააკაშვილი. სააკაშვილის თავდებობასთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობაა ოპოზიციაში. დეპუტატები განმარტავენ, რომ თავდებობის ინიციატივა მოკლებულია სამართლებრივ საფუძველს. ეს ინიციატივა მოკლებულია როგორც სამართლებრივ საფუძველს, ასევე ჩემი აზრით მოკლებულია შესაძლებლობას, რომ რაიმე ტიპის გამოსავალი მოიძებნოს ამ მომთარება, შემდომ მე ამ ინიციატივას ვერ გავიზიარებ. ჩვენი პოზიცია არის მყარი და ნათელი. საჭიროა მიუკერძოებელი მესამე მხარის სამედიცინო გულისხმობის ხაზია დასკვნა, რომელიც უნდა გახდეს სახელმწიფოს მხრიდან თავისი ვალდებულებების შესრულების საფუძველი. მე არ უერთდები ამ ინიციატივას, არაერთხელ გამისვამს ხაზი, რომ ყველა სივრცეში და ყველა დონეზე ვეთანხმები იმას, რომ ჰუმანიტარული მიზნებისთვის, ჯანმრთელობისთვის მესამე პრეზიდენტის ის გადაყვანილი იქნას საზღვარგარეთ სამკურნალოდ, მაგრამ ამ ინიციატივას, რომ თავდებში დავუდგე
Anheli Movatsaro am documents artulis tsorat. Partulotsnebashi ki amboben rom Saakashvili dges ar aris im dgomareobashi rom pirobebs aqenebdes. Martul gunchi apaseben natsionaluri mozdraobis initsiativasats, romlis mikhedvitats eks-prezidentis tanagundelebis Saakashvilis samkurnalot sazghorgaret gadaqvanis motivit tavdebshi chaudgebian. Khelisuflebashi amboben rom patimris uflebebi datsuli ikneba da amas tavdeboba arsjerdeba. Atimari Saakashvili, tkvenicit, rom is iqo shemokmeti im ubedurebis, rats tsikhebshi trialebda zogadat kveqanashi, rats sametitsino servisi ki ara khalks kho asakhichrebna qoldge statistika kondat, kho, gardatsulebi ramzeli gamoqalda tsikhebdan da ra dgeshi iqne. Da dges ukve imotsemulobashia. Machori tsikheshi situatsia, macho chveni damokidebule patimrebis imerto, ukve ესეგი ადამიანი ტიპი რა დონის თავხედია რომ გვეუბნება რომ ესეგი რომ მიმკურნალოთო ჩემი პირობები შეასრულეთო ნუ გაგონილა ასეთი და რაღაც სისულელე 5 თუ 6 პირობა წაუყენე. Მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე მწვავე დასკვნა 27 აპრილს გაასაჯაროვა სახალხო დამცველის ეგიდით შექმნილმა კონსილიუმმა. Თქვეს რომ სჯავრდებულ ექსპრეზიდენტს ცილოვანი შიმშილი აღენიშნება. Ექიმების შეფასებით სააკაშვილის მდგომარეობა გაუარესებულია და დეპრესიის ფონზე მას ანორექსია განუვითარდა. Ექიმები ამბობენ რომ ცილოვანი შიმშილის მკურნალობაა ცილოვანი საკვების მიღება, თუმცა პაციენტი ამაზე უარს აცხადებს. Სახალხო დამცველის მიერ შექმნილი კონსილიუმის წევრები ვერ ამბობენ, აუცილებელია თუ არა სააკაშვილის გადაყვანა საზღვარგარეთ, თუმცა თანხდებიან იმაზე, რომ არასწორმა მკურნალობამ შესაძლოა მძიმე შედეგი გამოიწვიოს. Სახალხო დამცველის მოადგილე ამბობს, რომ თუ კი სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით ომბუდსმენის ეგრეთ წოდებული კონსილიუმის მიერ მომზადებულ დასკვნასთან დაკავშირებით კითხვები არსებობს, ნინო ლომჯარიას აპარატი მზად არის საკითხი ზეპირ ფორმატში განიხილონ. გიორგი ბურჯანაძე ამბობს იმასაც, რომ მესამე პრეზიდენტს კონკრეტული სამედიცინო დახმარების მიღება ესაჭიროება. იქნა გამომდინარე, რომ მათ ეს კითხვები წარმოეშვათ და უშობ შეძლებას, რომ კიდე დამატებით კითხვები წარმოეშვას, ჩვენ უფრო გაახსნილ კარგ ფორმატს თავასობთ, სადაც თუ კი რაიმე დამაზუსტებელი იქნება, ჩვენ მზადვართ, რომ ზეპირ ფორმატში ჩვენი კვალიფიციური ექიმების მიერ, რისთვისაც მათ მადლობას ვუხდი კიდევ ერთხელ ჩვენ ექიმებს, რომ მათ მიეწოდონ ყველანაირი ინფორმაცია დეტალურად ჩვენთვის, ცოტა უჩვეულო ფორმა არის. იქნა გამომდინარე, რომ ჩვენ კონსილიუმს ეგრეთ წოდებულ კონსილიუმს არაერთი დასკვნა მომზადებია, აქამდე კითხვის ნიშნები არ დასმარტდებოდა ამასთან დაკავშირებით და ვერც ახალ ხედავთ რაიმე განსაკუთრებულ გარემოებას, რის გამოც დამატებით მაინდამაინც წერილობით კითხვებზეა საუბარი. Რაფორმით გააგრძელებს მიხელ სააკაშვილი მკურნალობას ცნობილი სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში გახდება. ხელისუფლების განცხადებებით ნათელია, რომ სჯავრდებული ექსპრეზიდენტის ქვეყნიდან გაყვანა არ იგეგმება და პატიმრის მკურნალობა საქართველოში მოხდება.